მოგესალმებით, დღეს წარმოგიდგენთ ვიდეოს თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ფოტოშოპში ვებსაიტი. ამისათვის გავხსნათ ახალი ფაილი. გადავიდეთ ვებში და ავიღოთ სასურველი ზომის ფურცელი. ამ შემთხვევაში ავიღებ 1920x1080-ზე კომპიუტერის ეკრანისთვის და შევქმნათ ასე. ამის შემდეგ გამოვიძახოთ სახაზარები კონტროლერის დახმარებით. მე უკვე გამოძახებული მაქვს. ასე. მოთავსოთ ეს მთლიანი ჩვენი გვერდი სახაზარებში. და გადავანაწილოთ სახაზარების დახმარებით. დაახლოებით ზომებში. ამის შემდეგ ასე ეს ასე სახაზარები გავაკეთე და ალბათ ვიცით რომ აბსოლუტურად ყველა საიტზე არის რეკლამები და ჩვენც ავტოვებთ ეს რეკლამები. ამისათვის კი ჯერ ჩავსვით ეს შავი მოდერები, სადაც ჩავსვით რეკლამებს. შემდეგ ეს დუპლიკატი გავაკეთოთ ამისი და ჩავსვით აი აქ. ამის შემდეგ ავტოთოთ ფოტო, რომელიც რეკლამის ადგილას ჩადდება. აი ეს ფოტო იქნება ამ შემთხვევაში. გადმოვიტანოთ და გავზარდოთ shift-ის გამოყენებით, რათა პროპორციები არ დაიღოს და ხარისხი არ გაუფუჭდეს ჩვენს სურათს. ასე. და shift-მესკის გამოყენებით ჩავსვათ. სანამ ჩავსვათ, გავაკეთოთ ამ სურათის ასევე დუპლიკატი. ამიტომ მეორე მხარესაც ასევე ჩავსვათ. ასლეი ავიტანოთ ზემოთ, ასე. და შემდეგ ისინი ათის გამოყენებით ეს სურათები ჩავსვათ. ათი ალტის გამოყენებით ჩავსვით ეს სურათები. აი ასე. ესეთ ას. ესეც ას. ამის შემდეგ გავაკეთოთ პატარა უჯრები, სადაც განთავსდება საძიებო სისტემა და ასე სხვადასხვა მრავალი რამ. ჟანრები, ჩამონათვალი ფილმის რეკლამები და ასე შემდეგ. ესეც ას. მოდით ამ თეთრ ფონზე ჩავასხოთ ნაცრისფერი ფონი, რათა უფრო ლამაზი გამოვიდეს ეს ჩვენი საიტი. ამიტომაც ეს ჩამოვიდეს უკვე ქვედა ლეიერზე და ჩავასხოთ აი ესე ნაცრისფერი. შევცვალოთ ფერი და ახლავით აი ასე. ესეც ას. და ახლა ჩავსვით უკვე უჯრები. გამოვიგამოთ ისევ ეს. აი ესე. ვასხავთ ამჯერად უკვე თეთრ ფერს. აქაც. ასე ვასხავთ აქაც. თეთრ ფერს. ესეც ასე. გამონაკლისი არის აი ეს უჯრა. ამ შემთხვევაში აქ კლავინდებოდ ვასხავთ თეთრ ფერს და ამ თეთრ ფერში ვაკეთებთ კიდე სხვა უჯრას.
მაინც ასე. სადაც ჩავსოთ უკვე სურათს. ამ სურათს გადმოვიტან. ოკეი. Shift-ის დახმარებით დავაპატარავოთ. მათ პროპორციები არ დაერღვეს. ამას გავუკეთებთ ასევე საინფორმაციო ოთხკუთხედი სადაც ჩავასხოთ ნაცრის ფერს და მაქსიმალურად გავაზრდებით დავუკლოთ ოპასიტი ასე ჩას ახლა აქ განვათავსოთ ჩავსოთ ოთხკუთხედი შავი ასევე აი ასე და შემდეგში განვითარებთ ჩვენ რეკლამას. ესეთი კომპანიის რეკლამას. ამ შემდეგ აქ დავაკეთოთ სამძიებო. ავიღოთ ესეთი მოგვალებული კუთხედი. ასე. და ჩავასხოთ ლურჯი ფერი მასში. დავაწეროთ ქართული შრიფტით. ეს ასე. მე გავზადოთ ზომა. გავწერეს. აკეთ ხარეს. დავაკეთოთ იგივე ვარიანტი. ოღონდ, ერთი ოთხწორები ოთხკუთხედით. ასე. აქ ჩავასხავთ ნაცრისფერი ისე. მოიწევა გავუკეთოთ. ასე და ასე. ოთხკუთხედი ოღონდ ლურჯი ფერის. სადაც ჩავწერთ საძიებოს იტუ საძიებოს. დავაპატარავოთ შედარებით. აი ასე. და ახლა ჩავწეროთ. ასე. ესეც ას. ახლა აქ განვითარდება სხვადასხვა ჟანრის ფილმები. ამიტომ ის კი კლავინტებურად
ხაზავები უნდა გამოვიყენოთ კონტროლერის გამოდახებით. ჩავწოთ ახაზავები. Ctrl S აკროს ახაზავებს. უკეთესია თუ Shift-ის დახმარებით გავაკეთებ ამ ახაზავებს. აი ასე. მათ დამოკიდებულად და ისე გამოგვივიდეს. დაახლოებით აი ამ ზომის. ამის შემდეგ ჩავასხათ ფერები და ჩავსვათ სურათები სხვადასხვა ფილმების. მაგალითად იყოს აი ეს. Shift-ით დახმარებით დავაბატონოთ და ჩავსვათ. გადავალიოთ. კიდევ მეორე შემთხვევაში იგივე გავაკეთოთ. აი ასე. და აქ ჩავსვათ. აი მე სურათი იყოს აი ეს, თუნდაც. ასე გასგავსად ვიქცევით დანარჩენების შემთხვევაშიც. ვასხობ ფერებს. დავსვათ გასულ ფილმს. აი ასე. არის შედეგად გამოვიდოთ და ახლა ჩავსვით. ეს
ასე. კეთილი მასკი. ახაც. ასე გამოვიტანოთ. ახაც. ჩავასხათ ფერი. ჩავშოთ სასურველი ფილმი. Flipping mask. Hello, from Google. Times got a Chinese site, websites, dark web. Dark had out there to text every other Chamonatolic name a genre abuse. Და მოხარება შეიძლება ერთშიოს თუ ისი ყურება სურს მასტერისი ნახვა. ამის შემდეგ ჩაწეროთ აქ თუ ისი ყურება შეუძლია მაყურებელს, მაგალითად სერიალები. გადავიყვანოთ შავში. და გადავიდეთ სამაში. ასე სერიალები საბავშვო ეს ასე სიახ და სიახლეები. აი ოფ ტექსტი. აი ეს არის. ამის შემდეგ ჩავსოთ აქ ჩვენი საიტის ლოგო. ამისათვის მე ამბობთო გამზადებულ ლოგოს. და ჩავსო ამ ლოგოს აქ. იყოს აი ეს. ესა ამოვიტანოთ ეს ლოგოს. ესა. ხედავთ ეს ლოგო. და აქ ჩავსოთ, ჩავასხოთ ოთხკუთხაში ფერი. რათა ჩავსოთ ეს ჩვენი ლოგო. ეს ასე. კლიპინგის დახმარებით ჩავსოთ ამჩას უძრაში. ასე თუ ასევა. აი ეს. ესეც ასე. ამის შემდეგ ჩამოწეროთ სასურველი ჟანრები. ახლა ამ კვადრატებში ჩავასხოთ ფერები. მათ უფრო გალამაზდის ეს ჩვენი საიტი.
აი ასე. ჩავასხოთ ნაცრის ფერი. რა შეიძლება? ასე. ასე ზია. შეიძლება უფრო ღიაც ჩავასხოთ. ალტის დახმარებით გავაკეთოთ მისი დუპლიკატები. აი ასე. მისიც ასე. ახაც ალტის დახმარებით დავდუპლიკატებთ. ასე ბევრი არ ვიზუალოთ. ასე ასე. ასე. და ამ ოთხ ხელში ჩავწერთ ჟანრებს. ჩემი ფილმების. ავერც ქართული შრიფტით. შავი ფერით ჩავწეროთ ჟანრები ახლა ფილმების. დავიწყოთ დოკუმენტურით. დოკუმენტური. შემდეგ იყოს მისტიკა. მისტიკა. შემდეგ იყოს ანიმაციური. აი ასე. შემდეგ იყოს თუნდაც საბავშვო. ესეც ასე. ესეც ჩამოვიდეთ ქვემოთ და გავაგრძელოთ ჟანრების ჩამოწერა. Ну, დაწეროთ პორტულიც. პორტული. ასე. ასე დაწეროთ ყველაფრის საყვარელი კომედიური. კომედია. ასევე დაგეროთ საშინელება. დაგეროთ ტრილერიც. ფანტასტიკა. ეს გავასწროთ გვარემ. ესეც ასე. შემდეგ იყოს ეს პოპული გავასწროთ გვარემ.
ესე ასევე დაწერავთ მისტიკო მუსიკალური ასევე დაწერვთ დრამა დაწერვთ ანიმაციური ბავშვებისთვის საყვარელი ჟანრი ასევე იყოს სათავგადასავლო ასევე შევიტანოთ ისტორიულიც და იყოს ასევე მელოდრამაც ესეც ას ჟანრები ჩამოწერილი არის და ამ ვებგვერდის სტუმარს უკვე შეუძლია აერჩიოს თავისი საყვარელი ჟანრი ფილმი ახლა ჩავსოთ რეკლამა ამაში ამისათვის ამოვიდა ამ სურათს გადმოვიტან ასე და სიხტის დახმარებით გამზადოთ ასე და ის იმას ის დახმარებით ჩავსოთ ამის შემდეგ აი აქ დავაკეროთ ახალი უჯრა აი ასე ჩავასხოთ მასში ბოდი ციფერი და დავწეროთ თეთრად ხულვაკ ჩავასხოთ ამაში ჩავასხოთ ნაცრისფერი ან თეთრი უბრალოდ და ზედ დავწეროთ შავი ფონით ასე დავაბადარავთ ასე ასე ასე
ამ ფილმებსაც გავაწეროთ თავთავისი ჟანრები. ეს იყოს სათავგადასავლო. აუ და ზემოთ. სათუ გამოჩნდეს. დავაწეროთ თავთავისი ჟანრები. ეს იყოს სათავგადასავლო. გადავიყვანოთ თეთრ ფერში. შესასე. და დავაბოტაროთ ზომა. შესასე. ეს იყოს საშინელება. ეს იყოს დრამა. ეს იყოს მელოდრამა. შემდეგ ეს იყოს პოეტიკი. პოეტიკი ბრაზენ პოეტიკია. ფანტასტიკა. ესეც ას. ამის შემდეგ აუცილებელია რომ გავაერთიანოთ ეს ლეიერები, რაიმე ნიშნით მიხედავთ ერთად ჯგუფებში. ხოლო მანამდე კი ეს აღწერის უჯრა რომ დავახატეთ ამ რეკლამას, აქ უნდა დავუწოთ ტექსტი თუ რა ფილმი არის და რა ხდება ფილმში მოკლე აღწერა. აი ესე. დავაკოპიროთ. და გავზარდოთ ზომა. ძალიან დიდი არის ეს, ამიტომ დავაპატაროთ ის ყველა თქვენზე გადავიტანოთ. ეს. ესეც ასე. ახლა კი გავაერთიანოთ ეს ლეიერები, ტექსტები ერთ ჯგუფში, დანარჩენები კი ერთ ჯგუფში. ტექსტები გავაერთიანოთ ერთად კონტროლის დახმარებით, მოვნიშნოთ ყველა. ესე. ასე. და კონტროლის დახმარებით გავაერთიანოთ ერთ ჯგუფში, რომელსაც დავაწეროთ ტექსტი. ესეც ასე. ხედავთ, ყველა ტექსტი შიგნით არის შესული, გარდა ლოგოსი. ლოგოს ტექსტისა. ესეც ასე. ხოლო ესენი კი ერთად გავაერთიანოთ. დავაწეროთ ყველა დანარჩენი. ეს კი იყოს. ამას კი დავაწეროთ ფონი. ესეც ასე დამთავრებული ამით. კარგად დაგემთხვევით.